დღემშვიდობისა ბატონებო და ქალბატონებო, ეს ჩართვა გადავწყვიტე, იმიტომ რომ ბევრმა მკითხა უკვე ბევრი მომმართავს თხოვს, რომ აი რა ვქნათ, რა მივიღოთ, ხო ხედავთ რომ სამწუხაროდ შემთხვევები არ იკლებს, სამედიცინო სისტემა თითქმის ბოლომდე გადატვირთულია, ადამიანებს უწევთ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში რეკვა სხვა ცხელ ხაზებზე 112-ზე, სადაც ძნელია დარეკვა ან იგივე სასწრაფოები ხშირად ვერ ახერხებენ თავისუფალი ადგილების მოძებნას კლინიკებში და რეკომენდაცია არის რომ ვისაც შეუძლია თქვა სახლის პირობებში იმკურნალოს, დარჩეს თვითიზოლაციაში და მესმის რომ მდგომარეობა ზამთარში ალბათ სამწუხაროდ უფრო დამძიმდება, შემთხვევები შეიძლება გაიზარდოს, ვისურვებდი რომ ესე არ იყოს, მაგრამ ზამთრის პირობებში იცით რომ ეს ცოტა მძიმედ იქნება სიტუაცია და ამიტომ ბევრი მეკითხება რომ აი როდესაც ვერ ვახერხებ სასწრაფოს, ვერ ვიძახებ სასწრაფო ადგილს, ვერ აი რა გავაკეთოთ სახლის პირობებში, რა შეიძლება მოვიმოქმედოთ რომ პირველი რომ არ ინერვიულოთ, შოკში არ ჩავარდეთ, არ დამძიმდეს თქვენი მდგომარეობა, მენდეთ რომ ხშირ შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში ძალიან მარტივი იქნება და არანაირი დამძიმებას ადგილი არ ექნება, არ ინერვიულოთ, ყველაფერი უფრო შედარებით მარტივია ვიდრე ჩანს, თავარია რომ უნდა იყოთ კაი ხასიათზე, მესმის რომ დაძაბულობა იქნება, მესმის რომ არ იცით რა იქნება და ამიტომ ინერვიულობთ, მაგრამ არა უშავს, ჩართეთ სასიამოვნო მუსიკა პირველ რიგში, გაიღიმეთ და შემდეგ გეტყვით ახლა რა უნდა გაკეთდეს. საერთოდ ყველა ვირუსული ინფექციის დროს და გრიპების ტიპის ინფექციების დროს და განსაკუთრებით კორონას დროს ესეთი შემთხვევები იცით რომ კაცობრიობის ისტორიაში არაერთხელ იყო და არის შემუშავებული საერთო პრინციპი, რომელიც აქაც ძალიან კარგად მუშაობს, უბრალოდ მე არ ვიცი ხე ექიმები ამდენს რატო ფილოსოფოსობდნენ მთელი 1 წლის განმავლობაში და ის ვქენი და ეს ვქენი და ის სწავლები კარგად მუშაობს და ეს არ მუშაობს, ეს ყველაფერი არ არის საჭირო, თქვენ ძალიან ადვილად მოახერხეთ ყველაფერთან გამკლავებას. თავარი მომენტი აქ არის სამი მიმართულება, უნდა მიიღოთ ანთების საწინააღმდეგო საშუალება, იმუნური სისტემის გამაძლიერებელი საშუალება და ავტოიმუნური ფონის დამაქვეითებელი საშუალება. ანუ სამი მიმართულებით უნდა მივიღოთ რაღაცა, მათ შორის ბოლო ორი ეს არის იმ დროს, როდესაც იმუნური სისტემა უნდა გააძლიეროთ, ამავე დროს იმუნური სისტემის დამთრგუნველი საშუალებაც უნდა მიიღოთ. ანუ ცხელი და ცივი ერთდროულად უნდა მიიღოთ, იმიტომ რომ არ მოხდეს ავტოიმუნური რეაქციები და ამავე დროს იმუნური სისტემა გამძლიერდეს, რომ ვირუსს გაუკლავდეს. მთავარი მომენტია კიდევ ერთხელ შეგახსენებ და გირჩევთ, რომ ყველგან გამოიყენეთ ნიღაბი, გარდა ქუჩაში სიარულისა, თუ არ გაჩერდები და ვინმეს არ გაესაუბრებით ქუჩაში გადაადგილების დროს, მიუხედავად იმისა, რომ ხა კანონით ყველგან უნდა გეკეთოთ, არ არის სახიფათო, გარდა იმ შემთხვევებში, როდესაც ქუჩაში გაჩერდები და ვიღაცას დაუწყებთ საუბარს. ნიღაბი იმისთვის არის საჭირო, რომ მაშინაც კი, როდესაც მიიღებთ ვირუსის რაღაც რაოდენობას, მნიშვნელოვანია, რომ ვირუსის კონცენტრაცია არ იყოს დიდი, რომელსაც თქვენ ჩაისუნთქავთ, რომელსაც თქვენი ორგანიზმი მიიღებს. რაც უფრო ნაკლებ ვირუსს მიიღებთ, მით უფრო ადვილად და მარტივად გადაიტანთ ამ ყველაფერს, მით უფრო იოლ ფორმებში, ხანდახან უსიმპტომოდ და რაც უფრო დიდი იქნება ვირუსის ოდენობა, მით უფრო მდგომარეობა იქნება მძიმე. ამიტომ პირბადეს ნიღაბს გადამწყვეტი მნიშვნელობა, მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცები ფილოსოფოსობენ, რომ ნიღაბი არ არის საჭირო ისა რაღაცეები და არა მარტო ჩვენთან ამერიკაში და სხვა ქვეყნებშიც კიდევ ერთხელ გიხსნით, რომ მნიშვნელოვანია რამდენ ვირუსს მიიღებს თქვენი ორგანიზმი. თუ ვირუსების ოდენობა იქნება ნაკლები, თქვენი დაავადება გაივლის ძალიან ადვილად. ამიტომ პირბადე არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეხლა მე სამწუხაროდ არ ხსნიან რატო და აი აგიხსენით რატოა მნიშვნელოვანი. ეხლა რა უნდა გააკეთოთ სახში? სამი მიმართულებით გითხარით, ეს არის ანთების საწინააღმდეგო საშუალება. თუ დაუშვათ ხელმისაწვდომი თქვენთვის არ არის თქვათ სისელის ანთების საწინააღმდეგო თუნდაც ძვირადღირებული საშუალებები, ყველაზე მარტივი არის პარაცეტამოლი, შეგიძლიათ იყიდოთ აფთიაქში და სახში ერთი ფილფიტა დადოთ, სახში გედოთ, ეს არის პარაცეტამოლი. მეორე, იმუნური სისტემის ანუ ავტოიმუნური რეაქციების დამრთმეველი. ეს არის ნებისმიერი, თქვათ, ალერგიის საწინააღმდეგო საშუალება, ხო? ეს არის ანტიალერგიული, ანტიჰისტამინური საშუალებები ქვია. მიბრძანდით აფთიაქში იკითხეთ და რომელიც გნებავთ ის აიღეთ. უფროსების შემთხვევაში უფრო ძლიერ მოქმედები აიღეთ, ბავშვების შემთხვევაში შეიძლება ცოტა უფრო მსუბუქი მოქმედების არ არის პრობლემა.
მესამე საშუალება ეს არის იმუნური სისტემის გამაძლიერებელი საშუალებები და ამათ შორის ეხა სისელის პროდუქტები ყველაზე ეფექტურია, მე გეტყვით რომ ის ადამიანები, ვისაც შეხვდა კორონავირუსი და იღებდნენ ჩვენ პროდუქტებს, ჯერჯერობით არც ერთი შემთხვევა არ ქონია ესეთი, რომელიც თქვა პაციენტი დამძიმდა, გართულდა, შემდეგ პირიქით ყველა იტანს ძალიან ნიუ ფორმაში, უმეტესობა იტანს თითქმის უსიმპტომოდ, ან მცირე რაღაცა პატარა სიცხით, თქვა რაღაცა დისკომფორტით, ხანდახან თავის ტკივილებით ერთდღიანით, ანუ ეს პროდუქტები ძალიან ეფექტურია და ჩამოგითვლით ამ პროდუქტებს. ეს არის პოდარკო პლასი, ხო? ანუ პოდარკოსა და კატის ჭყალებას ნაკრები, ეს არის ინფლუენსე, რომელშიც შედის ლაქტოფერინი, ძალიან ძლიერი ანტივირუსული და იმუნური სისტემის გამაძლიერებელი საშუალება, რომელიც დედის რძეში შედის. ეს არის ფუკოიდონი, ეს არის ეთერნითი და ყველაზე ძლიერი ეს არის ევენჯერი. ეს ხუთი პროდუქტი, რომელიც პირდაპირ მუშაობს იმუნური სისტემის გაძლიერებაზე და მათ შორის ზოგიერთი მათგანი ვირუსის საწინააღმდეგო ეფექტით საკმაოდ ძლიერი აქვს. ეს არის პოდარკო, ეს არის ინფლუენსე, ეს არის იგივე ეთერნითი, ფუკოიდონი, ევენჯერი. ანუ მათ ერთდროულად როგორც იმუნური სისტემის გამაძლიერებელი ეფექტი აქვს და ამავე დროს ვირუსების დამთრგუნველი და მომაკვდინებელი ეფექტიც. ამიტომ ამ ხუთი ფორმულიდან, რომელსაც თქვენ აირჩევთ, ერთადერთი გეტყვით, რომ იმ პატარებში 12 წლამდე ასაკის ბავშვებში ჩვენ ვიყენებთ მარტო ინფლუენსეს, ზოგ შემთხვევაში გამონაკლისების სახით თუ დაუშვათ მძიმე მდგომარეობა, შეიძლება სხვაც დაამატოთ, თქვა იგივე პოდარკო, ფუკოიდონი, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ვიყენებთ ინფლუენსეს. ამ ხუთი იმუნური სისტემის გამაძლიერებელთან ერთად გვაქვს უნიკალური ვიტამინური მინერალური კომპლექსები, რომელიც საჭიროა ასევე აქვე გეტყვით რა უნდა გააკეთოთ, თუ დაუშვათ ეს არის სისელის პროდუქტები, ხელმისაწვდომია თქვენთვის, ეს არის სპექტრამაქსი უფრო ეფექტური თუ არა და ენკომპას 360. ამავე დროს სისელში არის მონოპროდუქტი, რომელიც ასევე ძალიან ეფექტურია, ეს არის გარლიკი, ანუ ნიორი სუფთა სახით კაფსულირებადი, ასევე ძალიან ეფექტური ანტივირუსული საშუალებაა, ესეც შეგიძლიათ გამოიყენოთ. თუ არა და დაუშვათ აფთიაქში იყიდოთ ვიტამინების და მინერალების კომპლექსები, თუ ასეთი არის მემართალი კითხვა და ვერ გეტყვით, ან და სახში სვით ლიმნიანი ღია ფერის ჩაი, ამ მწვანე ჩაი ლიმნით, ხო, ოღონდ ნატურალური, არავითარ შემთხვევაში არ იყიდოთ შაქრიანი წვენები, თქვათ, აი სხვა კომპანიების თურქულები რაღაც არა. ნატურალური წვენებისვით, ნატურალური ლიმონი, ციტრუსები, პორტოხალი, მანდარინი ძალიან კაია, შეიძლება ბევრი დიდი ოდენობით C ვიტამინის. ძალიან ეფექტურია ასკილის წვენი, ასკილის ჩაი, იქაც ბევრია C ვიტამინი. ანუ თქვი სვით სითხეები დატვირთული ვიტამინებით, ნატურალური ვიტამინებით. და ნუ იმუნური სისტემის გაძლიერების მხრივ თქვათ იგივე შეგიძლიათ საკვებში გამოიყენოთ ოღონდ მცირე რაოდენობით ნიორი და თქვათ ხახვი, იმიტომ რომ დიდი ოდენობით ისინიც არა სასარგებლო, საკმაოდ დიდ დატვირთვას იღებს თქვენი თირკმელი, თქვენი ორგანიზმი. აი ეს რაც შემიძლია გითხრათ, რა მიმართულებით, ანუ სამი მიმართულებით უნდა მიიღოთ ეს ყველაფერი, ხო? კიდევ ერთხელ იყავით კაი ხასიათზე, კაი განწყობაზე, უსმინეთ მუსიკას, თუ დაუშვათ სიცხე გაქვთ 37-2, 37, მიუხედავად იმისა, რომ პარაცეტამოლს, თქვათ, ბავშვებში სიცხეების დროს ვაძლევთ, როცა მაღალი სიცხეა, კორონის დროს ეს არის გამონაკლისი, როდესაც ანთების საწინააღმდეგო საშუალება საჭიროა და სიცხის არ ქონის შემთხვევაში თუ დადგენილი გაქვთ დადასტურებული COVID-19 ინფექცია, ამ შემთხვევაში პარაცეტამოლი შეგიძლიათ ისეც მიიღოთ სიცხის გარეშეც. რა რაოდენობით? ნუ უფროსებში შეგიძლიათ დღეში მიიღოთ ორჯერ, დილას საღამოს, პატარების შემთხვევაში წონისა და ასაკის მიხედვით დოზირებულად. რაც შეეხება ანტიჰისტამინურ საშუალებებს, ასევე წაიკითხეთ ანოტაცია ასაკის მიხედვით რამდენი ისმევა, ან აფთიაქში ყიდვის დროს დაუშვათ კითხეთ აფთიაქის წარმომადგენელს, თქვათ რა ასაკის ადამიანს რა დოზით მისცეთ და აქვე შეგიძლიათ დაუშვათ იმისთვის, რომ მეტი სიმშვიდე გქონდეთ და წყნარად და მშვიდად იყოთ, შეგიძლიათ აფთიაქში იყიდოთ ერთი ამპულა დექსამეტაზონი ერთ ცალ შპრიცთან ერთად და უბრალოდ სახლში გედოთ. თუ ვინიცობა, რომ აი ამ ყველაფერს იღებთ და მაინც დაუშვათ მდგომარეობა არ უმჯობესდება და პირიქით დაუშვათ დაგეწყოთ სუნთქვის გაძნელება, ან შეტევითი ხველა, ან უბრალოდ თავს ვერ გძნობთ, სუსტად გძნობთ ძალიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ნუ ცდილობთ რომ კიდევ დარეკოთ სასწრაფოში და 112-ში და თქვათ ეს პროცესი
იწელება ხანგრძლივდება და თქვა სუნთქვის გაძნელება მკვეთრად გაიზარდა და თქვა გართულდა, ხო? უბრალოდ შეგიძლიათ ერთჯერადად, მანამ სანამ თქვა მოხდება თქვენი ჰოსპიტალიზაცია გადაყვანა საავადმყოფოში, შეგიძლიათ ეს დექსამეტაზონი კუნთში, ანუ საჯდომზე კუნთში გაიკეთოთ ეს ნემსი, ეს მოგცემთ საშუალებას, რომ ცოტა ესე კი სუნთქვის პრობლემები მოიხსნათ, დაუშვათ დარეკოთ 112-ზე, მოვიდეს საცრაფოდ, წაგიყვანოთ საავადმყოფოში, ეს იმ შემთხვევაში თუ ასეთი გართულება მოხდა. თუ დაუშვათ ამ სამი მიმართულების საშუალებას გამოიყენებთ ისე როგორც მე გიხსნით და გირჩევთ და იქნებით სახში, არ დაიტვირთავ თავს, არ გახვალთ გარეთ და კიდევ არ იმოძრავებთ და კიდევ არ მიიღებთ დამატებით დოზად ვირუსებს, იქნებით მშვიდად, კაი ხასიათზე, დიდი ალბათობით 99%-ის ალბათობით თქვენ არანაირი გართულება არ გექნებათ, ერთ-ორ დღეში მდგომარეობა გაუმჯობესდება, გამოსწორდება, ის მოვლენები, რაც თქვა გქონდათ, თქვა თავის ტკივილი, იცის სახსრების ტკივილი, კუნთების ტკივილი, იცის ხველა, იცის პატარა სიცხე, ეს ყველაფერი ნელ-ნელა დაიწყეს წავაკლებისკენ და მდგომარეობა გაუმჯობესდება. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ უკვე 60 დღეში შეგიძლიათ გარეთ გამბრძანდეთ და იაროთ, არა. ასეთ კოვიდის გადატანის შემდეგ მინიმუმ 2 კვირა მაინც უნდა დარჩეთ სახში, სახლის რეჟიმში, დატვირთვების გარეშე, თქვათ იგივე დაბინძურებული ეკოლოგიის ადგილებში მოხვედრის გარეშე, სადაც გამონაბოლქვია ავტომობილები დადიან. ამ დროს აუცილებელია სუფთა ჰაერი, დიდი ოდენობით ჯანგბადი, თქვათ თუ გაქვთ ახლომახლო წიწვნარი, თქვათ ეზო გაქვთ ხეხილით, ხეებით, ძალიან კაი ექსეირნობა. ისეირნეთ, იყავით აქტიურები, ჩაისუნთქეთ ბევრი ჟანგბადი და ეს ყველაფერი რაც გითხარით მიიღეთ ერთდროულად. მენდეთ ჯერჯერობით, ვინც ეს პრინციპები დაიცვა და ამ სქემით აგრძელებს თქვათ თავდაცვას, ჯერ გართულება ჩვენიანებს არ ქონიათ ამ ხალხს, ვინც ჩვენთან არის, ვინც ჩვენ გვისმენს, მათ შორის ვინც ჩვენ პროდუქციას იყენებს, ხო საერთოდ გართულება არ ქონია. იყო მძიმე ფორმები, მძიმედ გადაიტანეს ასაკოვანი ხალხის თანხლები დაავადებების, მაგრამ ამ პროდუქციამ მაინც თავის საქმე გააკეთა, ეს ადამიანები ყველა გადარჩენ, არც ერთს არ გართულები არაფერი, არ აქვს შემდგომი გართულებები და აქვე კიდევ ერთხელ გეტყვით, აი სუერთავად ვეცნობ ინფორმაციას, არის სასიხარულო ინფორმაცია წინასწარი, ჯერჯერობით ასე ფიქრობენ მეცნიერები და გამოკვლევებმა ასე აჩვენა, რომ აი ეს ადამიანები ვინც პირველებმა გადაიტანეს COVID ინფექცია 8-9 თვის წინანდელ ადამიანებს, როდესაც აუღეს სისხლი და შეამოწმეს სისხლში აღმოჩნდა ჯერ კიდევ საკმაოდ დიდი ოდენობით ანტისხეულები COVID-ის საწინააღმდეგო, რაც იმის მაჩვენებელია, რომ ალბათ სავარაუდოდ და მადლობა უფალს თუ ასე იქნება, COVID-ის წინააღმდეგ იმუნიტეტი იქნება ხანგრძლივი ორგანიზმში, თუნდაც რამდენიმე წლიანი უკვე მოგცემს იმის საშუალებას, რომ კაცობრიობამ ამოისუნთქოს, ეს ყველაფერი უკან წავიდეს. ეს არის ძალიან კარგი ინფორმაცია, რომელიც აი რამდენიმე დღის წინ მე გავეცანი და წავიკითხე და თუ ეს ყველაფერი დადასტურდა, მით უმეტეს ის ადამიანები, ვინც გადაიტანეს COVID-ი, უკვე არანაირ ხიფათს აღარ მოიძიებენ, უკვე არ ეკნებათ ეს ხიფათი, თუმცა სანამ ეს ყველაფერი ბოლომდე არ დადგინდება, იმ ადამიანებსაც, ვინც გადაიტანეთ ეს ინფექცია, მაინც გირჩევთ იაროთ პირბადით დახურულ სივრცეებში, ხო, საზოგადოებრივი შეკრების ადგილებში, ეს არის მნიშვნელოვანი, მანამ სანამ ეს ნამდვილად დადასტურდება, იმიტომ რომ იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც გაურთულდა თუ განმეორებით დაემართა, ჯერ დადგენილი არ არის, ეს რო ყველაფერი არ მოხდეს, მაინც იყავით დაცულები ყოველთვის პირბადე, არა მარტო კორონისგან დაგიცავთ, არამედ ძალიან ბევრი სხვა დაავადებისგან, სხვა ინფექციისგან დაგიცავთ, მათ შორის სეზონური გრიპის არაა შორს, ეხლა დაიწყო ეს პერიოდი, როცა შეიძლება რომ სეზონური გრიპიც აღმოჩნდეს თანხლები და მით უმეტეს ვინც გადაიტანეთ COVID ინფექცია, თქვენი იმუნური სისტემა ჯერ არ იქნება ცხობში ჩამდგარი და სეზონური გრიპიც არ არის მიზანშეწონილი, რომ ეხლა დაგემართოთ ამ მდგომარეობის დამძიმების ხიფათის გამო. აი ეს ყველაფერი რაც შემეძლო მომეყოლა, ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ მუდმივ რეჟიმში მუშაობას, რა თქმა უნდა მუშაობთ დისტანცირებულად, არ არის პრობლემა, დარეკეთ ოფისში, ჩვენი გოგოები ყველაფერს გამოგიგზავნიან DHL-ით სახში, საქართველოს მასშტაბით ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ ქალაქში. არ არის პრობლემა, არ აქვს დაბკოლებები, მუშაობ, პროდუქცია
პრაქტიკულად თითქმის ყველაფერი გვაქვს. კომპანია კიდევ ამზადებს ახალშეკვეთა სავარაუდოდ იქით კვირაში კიდევ დაემატება პროდუქტები. კომპანიას ისეთ რეჟიმში მუშაობს, რომ ზოგიერთი ფირმა, რომელიც აწოდებდა ინგრედიენტებს სხვადასხვა ქვეყნიდან, კოვიდის გამო ზოგი დაიკეტა, ზოგი შეფერხებით მუშაობს, ამიტომ არის პატარა შეფერხებები პროდუქციის მოწოდებით, თუმცა იმუნური სისტემის გამაძლიერებლები და ვიტამინური მინერალური კომპლექსები ყველაფერი საკმაოდ ოდენობით და საკმაოდ რეზერვით გვაქვს, არ ინერვიულოთ, ყველა მიიღებთ ამ ყველაფერს, არ დაბკოლდებით, ჩვენ მუშაობთ მუდმივ რეჟიმში თქვენთვის, თქვენ გვერდით ვართ, არ ინერვიულოთ, თუ რამე დაგაინტერესებთ, მოგწერეთ Facebook-ში, ჩვენ გიპასუხებთ აუცილებლად ნებისმიერი რეკომენდაციით, გაქვთ კითხვები დაგვისვით, არ გვეზარება, არ გვენანება, აუცილებლად ყველა კითხვაზე გიპასუხებთ, ან დაგვირეკეთ სამუშაო საათებში და ასევე გაგესაუბრებით, არ არის პრობლემა. იცით რომ COVID ინფექციასთან დაკავშირებული კონსულტაციები მუდმივ რეჟიმში ყოველთვის ნებისმიერ დროს არის უფასო. ჩვენ როგორც ყოველთვის პირველივე დღიდან იცით 10 თვის წინ ჩვენ ეს ყველაფერი დავიწყეთ და ასე ვაგრძელებთ. არ მოგერიდოთ, არ დაგენანოთ საკუთარი თავისთვის ჯანმრთელობა, ჩვენ თქვენ გვერდით ვიმყოფებით და ყველაფერში დაგეხმარებით, არ იქნება პრობლემა. მადლობთ ყურადღებისთვის, გაიღიმეთ, იყავით კაი ხასიათზე, მომავალ შეხვედრამდე ყველაფერი კარგად იქნება.